მოგესალმებით. დღეს 26 აპრილია, ორშაბათი და ტელეკომპანია ჯორჯიან ტაიმსის ეთერში გადაცემა კაპიტალი იწყებს მუშაობას. მე თათია დარასელია ვარ და დღეიდან ყოველ ორშაბათს, ხუთშაბათსა და შაბათს 12 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. საქართველოს ეროვნული ბანკი სავალუტო ინტერვენციების განხორციელებას აგრძელებს. სების პოზიციით არსებული ეკონომიკური ვითარებიდან გამომდინარე, ინტერვენციები აუცილებელი და გამართლებული მეთოდია. ბოლო სავალუტო აუქციონზე 30 მილიონი დოლარი გაიყიდა. ამ აუქციონის ჩათვლით 2021 წლის დაწყებიდან დღემდე სებს ჯამში 242.9 მილიონის ინტერვენცია აქვს განხორციელებული. კოვიდით გამოწვეული არასტაბილურობის ფონზე კი ეროვნულმა ბანკმა პანდემიურ 2020 წელს პირდაპირი ინტერვენციების გზით სავალუტო ბაზარს დაახლოებით 916 მილიონი დოლარი მიაწოდა. მარტში ტურიზმიდან შემოსავლების კლების ტემპი შენელდა. პირველი კვარტლის ბოლო თვეში ქვეყანამ ტურიზმიდან 29.5 მილიონი დოლარი მიიღო, რაც 60%-ით ნაკლებია 2020 წლის მარტთან, ანუ პანდემიის დაწყების თვესთან შედარებით. ამასთან უნდა ითქვას, რომ გასული წლის მარტში ტურიზმის ვარდნა უკვე დაწყებული იყო და 70%-იან შემცირებას აჩვენებდა. აღსანიშნავია ისიც, რომ მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში კლება 90%-ს აღემატებოდა. შესაბამისად, კლების ტრენდი შეცვლილია. თბილისში უძრავი ქონების ბაზარი გამოცოცხლდა. კერძოდ 2021 წლის მარტში 3060 ტრანზაქცია დაფიქსირდა, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 32%-ით მეტია. 2019 არაპანდემიურ წელთან შედარებით კი 20%-ით. რაც შეეხება ბაზრის ზომას, წელს 23%-იანი ზრდა ფიქსირდება. მოცულობამ კი 122 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 2021 წლის პირველ სამთვეში საშუალო შეწონილ ფასს მნიშვნელოვანი ცვლილება არ განუცდია. გასულ წელთან შედარებით, როგორც ახალი, ასევე ძველი ბინების ფასი მხოლოდ 2%-ით შემცირდა. 2021 წლის მარტში საქართველოში მოქმედი 15 კომერციული ბანკის მთლიანი მოგება 166.3 მილიონი ლარი იყო. პირველ კვარტალში კი ქართული ბანკების მოგებამ 412 მილიონი ლარი შეადგინა. 2020 წელთან შედარებით ბანკების მომგებიანობა რადიკალურად არის გაუმჯობესებული. შარშან პირველ კვარტალში ბანკებს მოგების ნაცვლად 747 მილიონი ლარის ზარალი ჰქონდათ, რაც მათ მიერ სესხების შესაძლო დანაკარგებში მილიარდზე მეტი ლარის დარეზერვებამ განაპირობა. საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ 500 მილიონიანი ევრობონდების გამოშვების პროცესი დაასრულა. ახალი საგარეო ვალი 5-წლიანია და მისმა საპროცენტო განაკვეთმა 2.75% შეადგინა. საქართველოს მთავრობამ ახალი ვალი 10 წლის წინ 2011 წელს გამოშვებული 500 მილიონიანი ევრობონდების დასაფარა დაიღო. საპროცენტო განაკვეთის გათვალისწინებით ახალი საგარეო ვალის დასაფარად ქვეყანას ყოველწლიურად 13.7 მილიონი დოლარის გადახდა მოუწევს. საქართველოს სახელმწიფო საგარეო ვალი უკვე მთლიანი შიდა პროდუქტის 61.3%-ს შეადგენს, რაც რეკორდული ნიშნულია. ქვეყნის ბიუჯეტის მიხედვით ვალის დონე წელს 60.1% უნდა იყოს. ცნობისთვის, საერთაშორისო სავალუტო ფონდი მიმდინარე წელს საქართველოში ეკონომიკის 3.5%-იან ზრდას პროგნოზირებს, ხოლო 2022 წელს 5.8%-იან ზრდას ელოდება. აღნიშნულის ფონზე კი ოპტიმისტურ სცენარს ინარჩუნებს საქართველოს მთავრობა, რომელიც ბიუჯეტის დამტკიცების პერიოდში მიღებული 4.3%-იანი ეკონომიკური ზრდის პროგნოზს არცვლის. მძიმე ეკონომიკური ვითარების ფონზე პანდემია ახალი ძალით გვიტევს. კორონავირუსის მესამე ტალღის შესაძლოა ბიზნესისთვის ახალი შეზღუდვები მოყვეს. მიუხედავად იმისა, რომ საკოორდინაციო საბჭომ ბოლოს ხდომაზე არსებული შეზღუდვები ძალაში დატოვა და ახალი შეზღუდვები არ დაუწესებია, ანონსი უკვე გაკეთებულია. იქნება თუ არა საქართველოში მესამე ლოკდაუნი, მაშინ როდესაც ბოლო დღეებია ინფიცირების ყოველდღიური მაჩვენებელი მატულობს. ამ კითხვაზე ჯერჯერობით ზუსტი პასუხი არ არსებობს. დამატებითი შეზღუდვების დაწესებაზე საკოორდინაციო საბჭო ამ კვირაში იმსჯელებს. გამოცდილებას თუ გადავხედავთ პირველი და მეორე ლოკდაუნის გამოცხადების შესახებ, კერძო სექტორმა მედიიდან შეიყო და შეზღუდვებს სრულიად მოუმზადებელი შეხვდა. მათი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა სამოქმედო გეგმის არსებობაა ეპიდვითარების სიტუაციაში. ფაქტია, რომ პანდემიის დაწყებიდან დღემდე განვითარებულმა მოვლენებმა ბიზნესი ურთულეს მდგომარეობამდე მიიყვანა.